ოფიციალური პროგრამები არ აქვს, რომლის საწარმოებთან პირდაპირ წვდომა და კონტაქტი არ აქვს. შესაბამისად, ნებისმიერი დაზიანება, ნებისმიერი საგარანტიო პირობა, ნებისმიერი რამ, რის გამოც შეიძლება რომ ადამიანმა თავი შეიკავოს ელექტრომობილის შეძენაზე, რომ დამტენის სისტემა, ელემენტის დაზიანების შემთხვევაში ამ პრობლემის აღმოფხვის სისტემა, პრობლემა, მსგავსი საკითხები მათემოტორს ჯერ ეს აქვს დალაგებული და ავტომობილები შემდეგ ყავს შემოყვანილი. გახსოვს გამოფენაზე ევროპელები რომ ნახეთ. არ ვყიდით ავტომობილებს უპატრონოთ. აი უყურეთ, ჩვენ ვიყავით გამოფენაზე ბევრჯერ ვიყავით და გვითხრეს რომ აი ეს BYD თქვა, მთელ ევროპაში იყიდება. ყველგან. აი უყურეთ, ის ავტომობილები, რომელიც ჩვენთან ამ წუთას დგას, მთელ ევროპაში იყიდება. კი ბატონო. აი ძალიან კარგია რომ ქუთაისში გავხსენით, ბათუმში ხვალზე უკვე დამთავრდება რემონტი და იქნება და რატომ უნდა იყიდოს ჩვენთან? აი უყური როგორ არის. მომხმარებელს რომ გაუმარტივოთ მომსახურების მიღება. ჩვენ ხომ მაქსიმუმ კლიენტი დავარქვათ სახელი, მომხმარებელი კომფორტზე ვართ ორიენტირებული. ადგილად გასაგები რო იყოს, კლიენტი თქვათ, ხო? ყველაფერს ვაკეთებთ, რომ მას თავი შევაყვარო. კი ბატონო. მიიღოს მაქსიმალური მომსახურება კომპანიისგან. კომფორტი. ახლა უყურეთ. ვიღაცას, გიო, მე მინდა ზუსტად მინდა გაიგოს ადამიანებმა, რისი თქმა მინდა და რას ვამბობ. უყურეთ როგორ არის. ქუჩა იყიდება ეს ავტომობილები, ზოგი ჩინელი ყიდის, ზოგი არაბი ყიდის და რავი, ქუჩა ყველა მიცის. მაგრამ არ უნდა დახარბდე და აი ესეთი ავტომობილი ქუჩაში არ უნდა იყიდო. აი 3 დღის უკანდელი ნაყიდი ავტომობილი დგას ახლა ჩვენთან და პროგრამას წერენ, ხო? ჯო, ხო იცი რომ ეს ამ მანქანაზე მე მისახედია და დღეს თბილისში მე არ ვიცი ახლა ისეთი პასუხისმგებლობა არის ეს რომ მანქანას რო გაყიდი მე უნდა მოემსახურო, ხო? რა თქმა უნდა. და ახლა რომ მიხვალ და იცი რა მე იმიტომ მოგეცი ამ ფაში რომ მე შენ მიხედე შენ საქმეს. მიხედე როგორ მიხედავ შენ? დიაგნოსტიკა შენ არ გაქვს. ნაწილი შენ არ გაქვს, პროგრამა არ გაქვს, როგორ უნდა მიხედო, ხო? ახლა ჯერ ჩვენ სპეციალურად არ ვამბობთ ჯეტურზე. აი რა ხდება ამ ჯეტურზე? აი გადაღებილს ყიდიან, დაშპაკლულს, საბუთი თურმე ერთი სხვა არის, ერთ ადგილზე აწერია მანქანას ერთი ვინ-კოდი და მეორე ადგილზე აწერია სხვა ვინ-კოდი. და მე ამ ჯეტურზე ვამახვილებ ყურადღებას, იმიტომ რომ ეს ჩვენი ბრენდია. და თუ სადმე ვნახეთ მსგავსი რამე, ამას გავაჟღერებ და თვითონ ქარხანასაც მივწერთ და სათაო ოფისაც. ესე ხო არ არის რომ უნდა აი უყურე რა არის პროფესიონალი როცა